თბილისის მერიასთან მიმდინარე აქცია პოლიციასთან დაპირისპირებაში გადაიზარდა. ბინებით დაკმაყოფილების მოთხოვნით სოციალურად დაუცველი ოჯახების წევრებმა მერიის ცენტრალური შესასვლელი გადაკეტეს, რასაც პოლიციელებსა და სოციალურად დაუცველებს შორის დაძაბულობა მოჰყვა. Тамар Чанпадзе იმყოფება თბილისის მერიასთან. Тамар, რა მდგომარეობაა ამ დროისთვის შენობასთან? Мэрии შესასვლელი უკვე გახსნილია, თუმცა აქციის მონაწილეებს, როგორც შეახსენეთ, რამდენიმე წუთის განმავლობაში ჰქონდათ გადაკეტილი შესასვლელი კარები და მოქალაქეებს არ ეძლეოდა სხვადასხვა მომსახურების მიღების საშუალება. ამის შემდეგ აქციის მონაწილეებს იძულების წესით გაახსნეს საპატრულო პოლიციის წარმომადგენლება შესასვლელი კარები, რასაც დაპირისპირება მოყვა და დაპირისპირებისას აქციის ერთ-ერთი მონაწილე ქალბატონი შეუძლებელი გახდა და სასწრაფო დახმარების ბრიგადამ ის სამოთხოვნელში გადაიყვანა. რაც შეეხება პროტესტის მთავარ მიზანს და მოთხოვნას, აქციის მონაწილეები ითხოვენ საბინაო პირობების გაუმჯობესებას და დიდ დიღომში იმ ბინების დაკანონებას, რომელიც შვეიცარიის განვითარების ფონდმა აშენა. ჩვენი ძირითადი მოთხოვნა დიდი ღომში ბინები არ განაწილდეს, ყადაღა დაედოს, გაიყიდოს და თითოეულ სოციალურ დაუცველს დაგვერიცხოს კარტებზე, იმიტომ რომ ის ბინები არის უკანონოდ უკვე განაწილებული. დავინახეთ, როგორ წამოვიდა ფორმებში ჩაცმული ნაკადი და გადაწყვეტეს მათ ჩვენი დარბევა. მოახერხეს კიდევაც ქალბატონი, რომელსაც დღესდღეობით სიმსივნი აქვს მეორე სტადიის, გახდა ავად, რომელიც ნამდვილად ნივთივით აიღეს ხელში და მოისროლეს და აწვინეს მიწაზე. აქციის მონაწილეების მთავარ მოთხოვნას სპეციალური განცხადებით გამოეხმაურა მერიის საქალაქო და სოციალური სამსახურის უფროსი მამუკა კაცარავას განცხადებით. აქციის მონაწილეების ასეთი უკიდურესი პროტესტის ფორმა მიუღებელია. რაც შეეხება მათ მოთხოვნას, მამუკა კაცარავას განმარტებით სპეციალური კომისია გადაწყვეს, თუ ვინ შესახდება დიდ დიღომში შვეიცარიის განვითარების სააგენტოს მიერ აშენებულ სახლებში. თან თანიდანვე უნდა დავანერგოთ, რომ იყვიან ძალიან გამჭირვალე, ძალიან ობიექტური სტანდარტები ბენეფიციარების შერჩევის და ბინების განაწილების, რომ საზოგადოებას და ყველა ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც მოთხოვნა აქვს ბინაზე, ქონდეს სრული განცდა, რომ პროცესი ხდება სამართლიანად. დღეს ჩემი მიზანია ის 24 ბენეფიციარი ოჯახი, რომელიც დიდი ღომში აშენებულ სახლებისთვის შეირჩევათ, იყოს აბსოლუტურად სამართლიანად, ობიექტურად, რომლებიც ყველაზე მეტად საჭიროებენ დღეს საბინაო პირობების გაუმჯობესებას. აქციის მონაწილეების ნაწილი ამ დროისთვის რჩებიან მერიის შესასვლელთან და ისინი გეგმავენ დაიწყონ ხელმოწერების შეგროვება ქალაქის მერიის გადადგომის მოთხოვნით.